აკეთები გამოყარო გუშიო. მართლა მაგრამ გამოყარო. კარგი. ეგრევე შეიჭამო რა. ჩემი დედავატი გამოდავწე რა. ახე? ორი წუთი და უკვე ეგრევე ზამბრო. ვაა. ასე ზავ. მედია საფასი გააჩვა. დააკეთე. არა გააკეთე. ემიც ნა ემია რა. WhatsApp-ში ჯობია. ვიცი ხო? ო, აგერ კინები გამოყარო გუშიო. მართლა მაგრამ გამოყარო. ძალიან მაგარი იყო. კარგი იყო. აუ ჩემი დედავატი გამოდავწე რა. ახე? ორი წუთი და უკვე ეგრევე ზამბრო. მედია საფასი გააჩვა. ო, თავისი არის, აი ეგ არის. That's why I couldn't